ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო თანამშრომლობის გამოწვევებზე საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძობთ. ჩვენს კითხვებს უპასუხებს ანალიტიკური ცენტრის JOKS-ის მკვლევარი ნიკოლოზ ხატიაშვილი. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. პირველი კითხვა მექნება, რომ შევაჯამოთ, შევაფასოთ ბოლოდროინდელი განცხადებები, რომლებიც უკავშირდება ევროპაში სამხედრო ძალების ყოფნა-არყოფნის საკითხს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, იმიტომ რომ მანამ მოვისმინეთ თავდაცვის დეპარტამენტში იყო გაკეთდა განცხადებები, რომ თითქოს ძალები უნდა გადაეყვანათ ჩინეთის მიმართულებით აღმოსავლეთით. თუმცა ამის შემდეგ ვითარება შეიცვალა, იყო სენატში მოსმენა, სადაც ცალსახად ორპარტიული მხარდაჭერა მოიპოვა სწორედ შენარჩუნებამ ევროპაში ამერიკული ძალების. აი კიდევ რა გამოიკვეთა, რა მიმოხილვა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ კითხვაზე? პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ 20 იანვრის შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ არაერთი, ასე ვთქვათ, ურთიერთგამომრიცხვი განცხადება ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მიერ, რომელმაც გარკვეულწილად ჩამოაყალიბა სტრატეგიული ბუნდოვანება თვითონ ევროპაში და ევროპის მომავალი უსაფრთხოების კონტექსტში, მათ შორის ნატოს კონტექსტშიც. შესაბამისად, ამ საკითხს რომ მივუბრუნდეთ და უფრო ფართოდ შევხედოთ და ისტორიულ კონტექსტში, ჩვენ ვნახავთ, რომ 1945 წლის შემდგომ ხო ამერიკა გახდა საერთაშორისო წესრიგის ერთ-ერთი მთავარი გარანტორი და შესაბამისად მისი საგარეო პოლიტიკური მიდგომები მუდამ, ასე ვთქვათ, ერთ კონკრეტულ ხაზს მიყვებოდა, რაც გულისხმობს, ვთქვათ, ძლიერ ალიანსებს ევროპასთან, რუსეთის შეკავებას და ასე შემდეგ. ამერიკის როგორც ვთქვათ, გლობალური ძალის ასე ვთქვათ, როლი დგას სამ ძირითად სვეტზე. ეს არის ძირითადად, ეს არის ძლიერი თავდაცვა, ძლიერი ეკონომიკა და ძლიერი ალიანსები. შესაბამისად, ასეთი ვთქვათ, რადიკალური ცვლილება თავის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში, როგორც შეიძლება იყოს, ვთქვათ, ევროპიდან ჯარების გაყვანა, ხო, ამ ეტაპისთვის არ მგონია მომგებიანი იყოს თვითონ ამერიკისთვის თუმცა მე არ გამოვრიცხავ, რომ გარკვეული პერიოდის მერე, როდესაც ევროპა თვითონვე გააძლიერებს თავის უსაფრთხოებას, გარკვეული ნაწილი, ვთქვათ, სამხედროების იქნას გამოყვანილი ევროპიდან, თუმცა ამ ეტაპისთვის მე ვერ ხედავ იმას, რომ ეს ნაბიჯი გადაიდგას. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ სამი დღის წინ თვითონ ამერიკამ გააკეთა განცხადება, რომ ისინი აპირებენ თავდაცვის ბიუჯეტის, თავდაცვის ხარჯების გაზრდას 1 ტრილიონ დოლარამდე და შესაბამისად ისინი კარგად ხედავენ რეალურად რა საფრთხეების წინაშე დგას ევროპაც და ამერიკაც და მე ვფიქრობ, რომ აი ეს რიტორიკა ნატოსთან დაკავშირებით უფრო მეტად მიმართული იყო იმისთვის, რომ ნატომ გაზარდოს, ნატოს ქვეყნებმა გაზარდონ თავისი ხარჯები. ასევე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ იყო საუბარი ჯარების გამოყვანაზე, მაგრამ როტაციულად გადაყვანაზე უნგრეთში მაგალითად და შესაძლოა რაღაც ასეთი მოძრაობები იყოს. რამდენად არის ჩართული ამერიკის ძალები, ევროპის სარდლობა თვითონ ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურაში? საუბარი მაქვს იმ სწავლებებში, რომელიც პერმანენტულად მიმდინარეობდა და სხვათა შორის გაკეთდა განცხადება, რომ ნატოს სწავლებებიდან არანაირად არ მოხდება ამერიკის გამორიცხვა, ასე ვთქვათ, და კიდევ აქტიურად ჩაერთვება. ხო, ანუ ნატო ამერიკისთვის ყოველთვის იყო უმნიშვნელოვანესი ორგანიზაცია. ისტორიულ კონტექსტში რო დავუბრუნდეთ ისევ, ხო, ანუ ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ნატოს მეხუთე მუხლე გამოიყენა, ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატები 1991 მოვლენების შემდეგ. შესაბამისად, ვთქვათ, ნატოს შესუსტება არანაირ ინტერესში არ შედის ამერიკის კონტექსტში. ჩვენ ვნახეთ, რომ 2001 წლის შემდგომ მოვლენებისგან გამომდინარე, მთელი ევროპა დაუდგა ამერიკას გვერდში. გასაგებია, რომ ეს არ იყო საფრთხე მხოლოდ ამერიკისთვის, ეს საფრთხე ევროპასაც ეხებოდა, თუმცაღა ეს კონსოლიდაცია კარგად იქნა გამოხატული ევროპის ქვეყნების და მხარდაჭერა მიერ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ტრამპის ეს რიტორიკა უფრო გამოწვეულია იმით, რომ ვთქვათ, ეს ხარჯები გაზარდონ ნატოს წევრებმა თავის თავდაცვის ხარჯები და უფრო გაძლიერდნენ, ვიდრე ვთქვათ, ამერიკამ დატოვოს ნატო ან რაღაც შეასუსტოს თავის პოზიციები. შავი ზღვის რეგიონზე მინდა ყურადღება გავამახვილოთ. ეხლა მიმდინარეობს სწავლება რუმინეთში და ნატოს წევრი ქვეყნები მონაწილეობენ ამ სწავლებაში, საზღვაო სწავლებაა, თუმცა კომპონენტები არის საჰაეროც და ამავე სწავლებაში მონაწილეობს ამერიკის შეერთებული შტატებიც. ბოლო პერიოდში თითქოს ერთგვარად პასიური იყო განცხადებების დონეზე შავი ზღვის მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატები. ევროპის სარდლობა. ახლა რა შეიძლება თუ შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ კიდევ უფრო მეტი გააქტიურება იყოს ამ რეგიონში? ზოგადად 2022 წლის შემდეგ სიტუაცია შავი ზღვის რეგიონში რადიკალურად შეიცვალა. თუ ვთქვათ 2021 წლამდე ეს რეგიონი წარმოადგენდა ამ რეგიონში წარმოდგენილი იყო ამერიკის, რუსეთის, ვთქვათ, თურქეთის და ევროკავშირის ინტერესები, ხო? ეს ინტერესები გაიზარდა, პლუს ამას ემატება ჩინეთის გააქტიურება შავი ზღვის რეგიონში და ირანის როლის ზრდა, მათ შორის ირან-რუსეთის სტრატეგიული თანამშრომლობის გაფორმებაც. შესაბამისად, თუ ამერიკა მიყვება თავის ტრადიციულ, ასე ვთქვათ, საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკას, ამ რეგიონს მისთვის ყოველთვის საკვანძო როლი ჰქონდა. შესაბამისად, იმის გათვალისწინებით, რომ ამერიკამ განაცხადა, რომ მისთვის მთავარ საფრთხეს წარმოადგენს ჩინეთი, იგივე ირანი, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ პარალელურად, რომ ირანი და ჩინეთი აძლიერებენ თავის გავლენებს შავი ზღვის რეგიონში. აქედან გამომდინარე, უნდა ჩვენ მოველოდოთ, რომ რაღაც ეტაპზე ეს საკითხი წინ წაიწევს ამერიკის საგარეო პოლიტიკაში და მეტად, ასე ვთქვათ, მეტ ყურადღებას გაამახვილებს არა მხოლოდ ვთქვათ განცხადების დონეზე, არამედ უშუალოდ მოქმედებების დონეზე. ასევე ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ კონგრესში ინიცირებული იყო რეზოლუცია, რომელიც ავალდებულებდა ამერიკის ხელისუფლებას, რომ შეემუშავებინათ კონკრეტული შავი ზღვის რეგიონთან დაკავშირების სტრატეგია. სამწუხაროდ ის ამ რეზოლუციის მიღება ვერ მოხერხდა გარკვეული მიზეზების გამო, მათ შორის არჩევნების გამო, თუმცა ვფიქრობ, რომ ამ საკითხს ამერიკა დაუბრუნდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ ვთქვათ ამერიკა გაყვება თავის კონკრეტულ ხაზს, რასაც მიყვება 45 წლიდან, ხო? ამ შემთხვევაში ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეს მოხდეს და ამერიკამ შეამციროს თავისი როლი შავი ზღვის რეგიონში. ევროპის სარდლობა, რომელიც პასუხისმგებელია ევროპის თეატრში ამერიკის სამხედრო ძალის მოქმედებებზე, ხშირად მართავდა საქართველოში სამხედრო სწავლებებს, Agile Spirit, Noble Partner და ასე შემდეგ და ჩვენ ვნახეთ ასევე ისიც, რომ ერთ-ერთი სწავლება გაურკვეველი დროით გადაიდო და ეს თანამშრომლობა, ასე ვთქვათ, ერთ ადგილას გაიყინა. ახლა, როდესაც თქვენ როგორც ახსენეთ, მზარდი შეიძლება იყოს დაინტერესება ამერიკის შავი ზღვის რეგიონით, აი ამ კონტექსტში საქართველოსთან მიმართებაში რა ურთიერთობის რა პერსპექტივები შეიძლება გამოიკვეთოს იმ ფონზე, რომ საქართველომ სტრატეგიული პარტნიორობა გააფორმა ჩინეთთან? ვფიქრობ, რომ ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებში ძირითადი მდგენელი მაინც შიდა პოლიტიკური პროცესები იქნება. თუ ვთქვათ, მოხდა ქვეყანაში ვთქვათ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვა და უფრო ვთქვათ შეიცვალა შიდა პოლიტიკური სიტუაცია, მაშინ რა თქმა უნდა ეს ურთიერთობები შეიცვლება, აღდგება სტრატეგიულ პარტნიორობას და ვფიქრობ, რომ ეს წვრთნებიც უფრო ასე ვთქვათ აღდგება და შესაბამისად ვფიქრობ, რომ თავდაცვის კუთხითაც ალბათ თანამშრომლობა უფრო გაძლიერდება. თუმცა კიდევ ერთხელ ავმინიშნავ, რომ ამის მდგენელი არის შიდა პოლიტიკური პროცესი ჩვენთან და ალბათ ამაზე იქნება მიბმული ამერიკის ახალი ადმინისტრაციის შემდგომი ნაბიჯები. და ბოლოს მინდა მოკლედ გკითხოთ, რა შედეგი გამოიღო ტრამპის დამოკიდებულებამ ევროპის უსაფრთხოების მიმართ, როდესაც ის აკრიტიკებდა, ამის შედეგი მივიღეთ ის, რომ ევროპამ დაიწყო შეიარაღება. რა მიზანს ემსახურებოდა და ამავეს ხო არ ითვალისწინებს, იგივე დატვირთვა ხომ არა აქვს იმ გზავნილს, რომ მუდმივი არ იქნება ამერიკის სამხედრო ძალა ევროპაში? ნუ ტრამპის ამ რიტორიკას რამდენიმე, ასე ვთქვათ, შედეგი მოყვა და რამდენიმე მიზანი ჰქონდა. რეალურად 2022 წლიდან ევროპაში აქტიურად დაიწყო დებატები უშუალოდ ევროკავშირის სამხედრო და თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერებაზე. რაღაც ლოკომოტივს შევადარებდი ევროპას, როდესაც მატარებელი დგას, დაქოქილია, მაგრამ ჯერ არ იწყებს მოძრაობას, ხო, ასე ვთქვათ, ტრამპმა მოახერხა და ნელის სვლით დაძრა ეს ლოკომოტივი. ევროკავშირმა უკვე მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილებები, მათ შორის ევროპის შეიარაღების სტრატეგიაც შეიმუშავა და შესაბამისად ამას დადებითი ეფექტი ჰქონდა, იმიტომ რომ გულწრფელები რო ვიყოთ, ხო, ანუ ბოლო წლების განმავლობაში ევროპა გარკვეულწილად კომფორტულ ზონაში იმყოფებოდა. ამ შემთხვევაშიც ეხა ერთი მხრივ ევროპა მუშაობს იმაზე, რომ გააძლიეროს უკრაინა, იმიტომ რომ ისინი კარგად აცნობიერებენ, რომ უკრაინა თამაშობს, ასე ვთქვათ, ფარის როლს ევროპისთვის, როგორც თავდაცვის ფარი, რომ შეაკავოს რუსეთი და მეორე მხრივ დაიწყეს უკვე თავისი სამხედრო შესაძლებლობების გაძლიერება, რომ იმ შემთხვევაში, ვთქვათ, თუ მოხდება რუსეთის თავდასხმა ევროპის რომელიმე ქვეყანაზე, მათ ავტონომიურად შეძლონ, ვთქვათ, მათი შეკავება. როდესაც ტრამპი მოვიდა უკრაინის კონტექსტში, მან გარკვეულწილად შეარბილა რუსეთთან. ასე ვთქვათ, რიტორიკა, ეს დამახასიათებელია მოლაპარაკებების დროს ხოლმე, რომ დაესვა ვთქვათ მაგიდასთან, თუმცა დღეს ვხედავთ, რომ ნელ-ნელა იცვლება ამერიკის რიტორიკა, ჩვენ ვხედავთ, რომ შედეგი არ დგება ამ საკითხთან ომის, ვთქვათ, ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ მომავალში თუ ვთქვათ, რუსეთი არ დათანხმდება ამ შემოთავაზებას და არ შეაჩერებს ცეცხლს უკრაინის ტერიტორიაზე, ამას ეს გამოიწვევს ამერიკის, ასე ვთქვათ, რიტორიკის გამწვავებას და იმ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ჩარჩოებში დაბრუნებას, რაც ტრადიციულად რესპუბლიკურ პარტიას ახასიათებს ხოლმე. დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოზ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს პასუხობდა ანალიტიკური ცენტრის JOKS-ის მკვლევარი ნიკოლოზ ხატიაშვილი. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ.